Patmis sports scholarship, Ajalashim Khatrul Tanvarjishis, Pudzem Debris Sakartos, Damsa Horebulim Turknelis, Nadej Daurlova Sakhalobis, Respublikuri Turnirigai Marta, Shejibri Huta Sakobri Kategoria Shichatar Dada, Mashitbilisis Batumis Dakutaisi Sportuli Klubebis Otsda Atam de Tanvarjishem Monatileobda, Kamar Jogulebi, the Saprizo Adilzegasuli sportsmen, Abisigalebi, the Pasi and Isachukrebi, Dajildoves, Turniria Chari Sportis, the Halgazdobis Sakmeta Department is the Tanvarjishis Federatis Organizabit Gai Marta. ეს არის ნადეჟდა ორლოვას სახელობის რესპუბლიკური ტურნირი, რომელსაც ყველა წლიურად უყვება გარდა ტრადიციული სახე მიიღო. Арен ჩამოწილის თბილისი, ქუთაისი, რა თქმა უნდა, ბათუმის რეგულარული მონაწილეობა დაგვა ქუთაისში. ეს ტურნირი ყოველწლიურად იმართება და ეძღვნება აჭარაში მხატვრული ტანვარჯიშის დაარსების პერიოდს. Წელს საინტერესო მონაწილეები ასპარესობდნენ, კმაყოფილი ვარ მათი მომზადების დონით. Მინდა მადლობა გადაუხადო ყველას, ვინც ამ ტურნირის ორგანიზებაში დაგვეხმარა. Არმეველოდი ამ ესე გამარჯვებას ძალიან მიხარია და ვეცდები უფრო კარგად გავაკეთო შემდეგში.